რაჭაში ზაფხულის ტურისტული სეზონი დასრულებულია და 2023 წლის სეზონზე როგორ ოპერირებდნენ ტურისტული ობიექტები, ამის მოკითხვა გადავწყვიტეთ. რა გამოწვევებს წააწყდნენ ისინი, გაიზარდა თუ არა რაჭაში ტურისტული აქტივობა? ამ თემებზე დეტალურად ამბებს თიკო ნატმელაძე, გაგვიზიარებს. რა თქმა უნდა, თიკო, დილამშვიდობისა. დილამშვიდობის, ანა. მიესალმები საქმიანი დილას მაყურებელს. საკმაოდ მძიმე ზაფხული იყო რაჭაში. ყოველთვის ნაცნობმა შოვის ტრაგედიამ ყველაფერი შეცვალა და 2023 წლის ზაფხული წინა წლებისას ნამდვილად არ ჰყავდა. თუმცა სწორედ ზაფხულის სამითვეა ის პერიოდი, როცა საკმაოდ მცირე მოსახლეობის რეგიონი ვიზიტორებით ივსება და ტურისტული ობიექტები, რომლებისთვისაც ეს თვეები მთელი წლის შემოსავლის წყაროა, საკმაოდ დიდი დატვირთვით მუშაობენ. მიუხედავად ბევრი გამოწვევისა და არც თუ ისე გამართული ინფრასტრუქტურისა, ბოლო წლების განმავლობაში რაჭაში ვიზიტორების რაოდენობა ყოველწლიურად მზარდი იყო. ამაში განსაკუთრებული როლი გომის საჩხერის ქმერის ახალმა მაგისტრალმაც ითამაშა. თუმცა რაჭის ერთ-ერთ გამორჩეულ კურორტ შოვში დატრიალებულმა ტრაგედიამ 2023 წლის ზაფხულის რეალობა საგრძნობლად შეცვალა. საქმიანი დილა ონში მდებარე სასტუმრო რელაქსის დამფუძნებელს, თინიკო ჩხარტიშვილს ესაუბრა, რომელიც გვიყვება, რომ გასული ზაფხულის პირველი ორი თვე იმდენად დატვირთული ჰქონდათ, რომ დამსვენებლებისთვის სასტუმროში ადგილიც კი აღარ რჩებოდათ. თუმცა შოვის ტრაგედიის შემდეგ ჯავშნები თითქმის სრულად გაუუქმდათ. მისი ცნობით, ადგილობრივი დამსვენებლები უმეტესწილად რაჭაში ჩასვლისგან თავს იკავებდნენ, მხოლოდ უცხოელი ვიზიტორების იმედად დარჩნენ, რომლებიც რაჭას არც თუ ისე დიდი რაოდენობით სტუმრობდნენ. თუმცა თინიკო ჩხარტიშვილი აღნიშნავს, რომ წლევანდელი სეზონი ფაქტობრივად ევროპელი ვიზიტორების ხარჯზე გადაიტანეს. საქართველოს მუშაობა დავიწყეთ გაზაფხულიდან კი და ვიყავით სრულიად დატვირთულები, ძალიან კარგად მუშაობდით, სანამ ეს ჩვენი სტიქიური უბედურება არ მოხდა. ჯავშნები სექტემბრის ბოლომდე, დაჟე ოქტომბრის დასაწყისშიც კი მქონდა უკვე გაკეთებული მემთლიანად. თელი ზაფხულის ისეთი დატვირთვა ჰქონდა მაგალითად, რომ აი დღეებს ვერ ვნახულობდი, რომ დამეტია დამსვენებელი და ჩამესვა სადღაც. ძალიან კარგად მუშაობდი, თონ როგორც კი ეს მოხდა, დავჩერდით. როგორც კი ეს სტიქია მოხდა, დაახლოებით ორი დღის შემდეგ უკვე ნელ-ნელა დაიწყეს გაუქმება ჯავშნების, მიუხედავად იმისა, რომ დამსვენებელს უხსნიდით, რომ ეს ჩვენგან ცოტათი მოშორებით იყო და საშიშროება მათ არ ელოდა, ამ მხრივ ძალიან შეშინებულები იყვნენ და გაგვიხვდა ძალიან დიდი დაოცელობა. რაც შეეხება ქვემო რაჭას, სადაც ყოველწლიურად დამსვენებლების უფრო დიდი რაოდენობა ფიქსირდება, აქ მდებარე სასტუმრობე აღნიშნავენ, რომ მიუხედავად იმისა, რომ კურორტი შოვი ამბროლაურის რაიონიდან 58 კილომეტრში მდებარეობს, ტრაგედიის შემდეგ ჯავშნები მათაც გაუუქმდათ. სადმელის მარნის დამფუძნებელი თათია ბიჭაშვილი გვეყვება, რომ სეზონი ძალიან კარგად დაიწყეს, თუმცა აგვისტოს თვიდან სტუმრების რაოდენობა შემცირდა. მისივე ცნობით, რაჭას მაღალგადამხდელ უნარიანი ტურისტები ისედაც ნაკლებად სტუმრობენ, რადგან აქ ინფრასტრუქტურა სათანადოდ გამართული არაა. არც მაღალი დონის კომპლექსებია და არც გამართული სერვისის გასართობი სივრცეები. სწორედ ამიტომ აქ ჩამოსული დამსვენებლების უმეტესობის ბიუჯეტი დაბალ სეგმენტზეა გათვლილი. ამას ის მთელი რიგი გამოწვევებიც ემატება, რაც ბიზნესებს ოპერირების პროცესში ხვდებათ. იქნება ეს ელექტროენერგიის ხშირი გათიშვა, სოფლებში მისასვლელი გაუმართავი გზები თუ წყლის პრობლემა. რა თქმა უნდა, კი ამ ტრაგედიამ იმოქმედა და თანაც ძალიან დიდი გავლენა მოახდინა, როგორც ადგილობრივებზე, ასევე სტუმრებზე, თუმცა უფრო მეტად ქართველებზე. ხშირად იყო ჯავშნის გაუქმებაც, ხშირად იყო, რომ ქვემო რაჭაში იგივე სიტუაცია ეგონათ, რაც შოვს დაატყდა თავს და ასე, რომ რა თქმა უნდა, ამან დიდი გავლენა მოახდინა. რა შეეხება მთლიან წელს, ну, მთლიანობაში ვიტყვი, რომ ნორმალური წელი იყო, თუმცა ვერ ვიტყვი, რომ იმაზე უკეთესი იყო, ვიდრე დაუშვათ წინა წელს იყო. რაჭაში, ну, მთლიანობაში მაინც ჯერჯერობით რაჭა რჩება ისე ტურისტულ ადგილას, ну, ასე თქვა, საშუალო და დაბალ ბიუჯეტზე გათვლილ ტურისტულ ადგილად რჩება რაჭა სამწუხაროდ ჯერჯერობით ესე. ჩემი აზრით, ამას განაპირობებს ინფრასტრუქტურის ნაკლებობა. ანუ არის ნაკლები სასტუმროები,
ნაკლები რესტორნები, ნაკლები გასართობი ადგილები და შესაბამისად ის მაღალბიუჯეტ ტურისტი თუ დამსვენებელი არ ანიჭებს რაჭას უპირატესობას და ჩამოდიან ძირითადად ერთი ან ორ მაქსიმუმ ორ ღამეზე გათვლილი სტუმრები. ახლახანს გახსნელი ტურისტული ობიექტის არტ რაჭას დამფუძნებელი მარი ჭარხალაშვილი კი აღნიშნავს, რომ სოფელ ნიკორწმინდაში, იქ სადაც მისი სასტუმრო მდებარეობს, დამსვენებლების რაოდენობა არც თუ ისე მცირე იყო და პირველი სეზონის პირობაზე საკმაოდ წარმატებულადაც ოპერირებდნენ. შოვის ტრაგედიის გავლენა მათაც იგრძნეს, თუმცა მიუხედავად ამისა, ნატურთულობა მაინც საკმაოდ მაღალი იყო და ადგილობრივებთან ერთად გერმანელი, პოლონელი და ჩეხი ტურისტებიც სტუმრობდნენ. ძირითადად კი მაინც ის სეგმენტი, რომლებისთვისაც მთავარი ბუნება და სალაშქრო ლოკაციების არსებობა. ყველაზე აქტიური იყო ივლისის თვე და გარკვეულწილად აგვისტოც. ვინაიდან ახალი გახსნილები ვიყავით, ივნისის თვეში უფრო სტუმრების მოზიდვაზე ვმუშაობდით ძირითადად. ადგილობრივი ლოკალური სტუმრების გარდა ჩვენ ვმასპონსორებთ სტუმრებს სხვადასხვა ქვეყნებიდანაც. საკმაოდ აქტიური იყო ევროპის ქვეყნები და ძალიან მოეწონათ და ბედნიერი ემოციებით წავიდნენ ჩვენკენ. საერთო ჯამში შეიძლება ითქვას, რომ 2023 წლის ზაფხულის ტურისტული სეზონი რაჭველებისთვის ისეთივე წარმატებული არ აღმოჩნდა, როგორც წინა წლებში იყო. თუ გასულ 2022 წელს რაჭამ სხვადასხვა ფესტივალებს თუ ღონისძიებებს უმასპინძლა და სასტუმრების უმეტესობა 100%-იანი დატვირთვით მუშაობდა, წელსაც რეალობა შეცვლილი იყო. ადგილობრივი ბიზნესი კი აღნიშნავს, რომ მათთვის დამსვენებლების იმის შესახებ ინფორმირება, რომელი ლოკაცია იყო სახიფათო, საკმაოდ რთული აღმოჩნდა, რამაც ჯავშნების აქტიური გაუქმება გამოიწვია. თუმცა ახლა რაჭველები რთველისთვის ემზადებიან და სექტემბრის ბოლოდან რთველისთვის ჩასულ ვიზიტორებს ელოდებიან და აღნიშნავენ, რომ ჯავშნები უკვე მიღებული აქვთ, თუმცა არა იმდენი, რამდენიც წინა წლებში ჰქონდათ.